ისეთეთან ეს გადაცემა ყოველს მომინდა მისი წამყვანი ნათია სტეფანიშვილი გახლავართ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემაა პარკინგი და ქვეითების პრობლემები. მოგესალმებით, თბილისში პარკირები და ფეხით მოსიარულეთა პრობლემა ერთ-ერთი უმთავრესია და სწორედ აქედან გამომდინარე გადაწყვეტეს სტუმრად მომეწვია ეკოტრანსპორტ ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი ვასო ურუშაძე. გამარჯობათ ბატონო ვასო, დიდი მადლობა გადაცემაში მოგზაურობისათვის. ანუ პირველი შეკითხვა მექნება ასეთი, რომ თქვენი აზრით რამდენად არის თბილისში საკმარისი რაოდენობა პარკირებისათვის? ეს ერთ-ერთი ყველაზე ძალიან პრობლემატური საკითხია, ძალიან მნიშვნელოვანია და პირდაპირ კავშირში არის როგორც საცობებთან, ასევე მოძრაობის უსაფრთხოებასთან, ქვეითების მოძრაობის უსაფრთხოებასთან და სხვა იმ პრობლემებთან, რომელიც აკავშირებს, რომელიც დაკავშირებულია საავტომობილო ტრანსპორტთან, სატრანსპორტო სისტემასთან. პარკირების მიმართულებით თბილისში არის ძალიან მძიმე ვითარება, ოფიციალურ სტატისტიკას თუ ავიღებთ, ანუ რაც არის რეალურად არის ისეთი პარკის მიერ რეგისტრირებული პარკირების ადგილები და შევადარებთ თბილისში არსებულ ავტომობილების რაოდენობას, გამოვა რომ ერთი პარკირების ადგილზე მოდის 12 ავტომობილი. ანუ დღეს თუ ჩვენ ვხედავთ ავტომობილების ავტომობილებს დაპარკინგებულს ტროტუარზე, დაპარკინგებულ სხვადასხვა ადგილებზე, უცნაურ ადგილებზე ამ შემთხვევაში, სადაც რეალურად ავტომობილის პარკინგი არ უნდა ხდებოდეს, ეს არ არის გამოწვეული მხოლოდ იმიტომ, რომ ძნობრალოდ ის მძღოლი არის დამნაშავე და მძღოლს იანონებს, რომ ტროტუარზე ავიდეს, ეგ დაპარკინგდეს. ეს არის გამოწვეული სკვერებში და სხვა ისეთ საინტერესო ადგილებში, ხშირად შევხვდებით ხოლმე ავტომობილს დაპარკინგებულს, რომ ვერ წარმოვიდგენთ თუ იქ რა უნდა საერთოდ ავტომობილს ეშენებოდა ყოველ რომელიმე დაწესებულების შესასვლელი, ამ შემთხვევაში სადარბაზო ან რაღაცა მსგავსი ადგილები, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ ცოლების დისციპლინაზე ვერ ვისაუბრებთ, ნამდვილად არის მხოლოდ ცოლები დანაშაულები ამაში. ეს არის პრობლემა, რომ როგორც უკვე აღნიშნეთ, დღეს რეალურად პარკირების ადგილები რაც გვაქვს გამოყოფილი და ავტომობილების რაოდენობა არის შეუსაბამობაში ძალიან დიდი რაოდენობით 1200%-ით, ანუ ამ შემთხვევაში ერთ პარკირების ადგილზე მოდის 12 ავტომობილი და რეალურად იძულებული ხდება მძღოლი რომ დააპარკინოს ტროტუარზე და სხვადასხვა ადგილებში, თუმცა ყველა მძღოლი დამეთანხმება იმაში, რომ არავის არც ამოვნებს, რომ თავისი ავტომობილის პარკირება მოახდინოს ისეთ ადგილებში, როგორც არის ტროტუარი, სადარბაზო შესასვლელი ან სხვა მსგავსი ადგილი, თუმცა ეს გამოწვეული არის იმ ინფრასტრუქტურით, რაც არის დღეს თბილისში, ეს არის პარკინგის ინფრასტრუქტურა. ეს პრობლემაც, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ დაკავშირებული არის თბილისის განვითარებასთან ზოგადად და თბილისის მერიასთან, იმიტომ რომ ეს პრობლემა დღეს ერთი წელი და ორი წელი არ დაწყებულა. ეს პრობლემა წლების განმავლობაში დაიწყო და უკვე მივედით იმ კატასტროფულ მაჩვენებლამდე, სადაც 12 ავტომობილი მოდის ერთ ადგილზე. ეს გამომწვევა, რომ ხშირ შემთხვევაში ისეთ ადგილებში ხდებოდა პარკირების არსებული პარკირების ადგილის გაუქმება და იმ ადგილზე წარმოიქმნებოდა ახალი კომერციული ობიექტი. ესეთ თბილისში უამრავია, რაც ჩვენ ვიცით და ჩვენი რიცხვის ასე ობიექტი ყოფილა და ხშირ შემთხვევაში შენდებოდა ახალი საცხოვრებელი ობიექტები, შენდებოდა ახალი კომერციული ობიექტები და მათი რაოდენობა პარკირების ადგილებისა არის იყო შეუსაბამო რეალურად ავტომობილ ექსპლუატაციაში ყოფი ავტომობილების რაოდენობასთან, რაც იწვევდა იმ საცხოვრებელი ობიექტის თუ კომერციული ობიექტის მშენებლობა, ხო? შესაბამისად, ანუ მივედით იმ დონემდე, რომ რეალურად ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა და არის უბნები, სადაც ფიზიკურად შეუძლებელია ჩვენ თუ გადავადგილდებით, აი მაგალითად აი აღმაშენებლის ქუჩა, მაგალითად აი მარჯანიშვილის მოედანი, აი ეს მიმდებარე ტერიტორიები, თუ ჩვენ სადმე გვაქვს სურვილება ავტომობილით მივიდეთ, განსაკუთრებით სამუშაო დღეებში შეუძლებელია უბრალოდ რომ ავტომობილის პარკირება მოახდინოთ არაერთხელ. გამოგვიცდია ეს ყველაფერი პირადად და სხვადასხვა უბნები, გასაცემი თბილისის უბნები და სხვადასხვა ისეთი ქუჩები, სადაც საერთოდ არ არის პარკირების გათვალისწინებული საარი რეალურად, ანუ რეალურად ავტომობილი არ უნდა მოძრაობდეს, ანუ არ უნდა პარკინგდებოდეს, ისე არის ინფრასტრუქტურა მოწყობილი. ეს არის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემა ქალაქისთვის და ქალაქის, როგორც ეს არის ახალი სატრანსპორტო ზოგადად სისტემაზე, ეს არის ახალი საცობების წარმოქმნაზე, იმიტომ რომ ხდება შემიწროება ის სავალი ნაწილის, რაც ამ დამნარიანობის კოეფიციენტს ამცირებს და წარმოქმნის საცობებს და ეს, რა თქმა უნდა, პრობლემას უქმნის ქვეითებს, მათ გადაადგილებას, უკვე შემთხვევაში ავტომობილები იკავებენ ქვეითების
teritoriile, dar mătica de adevărul bisericii, de sări trotuare bii, se pregătea să spună bii, de sfânta scoală de gile bii. Tumsa, vor să cunoaște niște stacoșe de bulgari și măstaro, reabilitat infrastructura, arar se bobsta, holot, atcom da ari, șent cu biroța, arar disciplină bii, dar arar câte sindicii, nu scoală bii, sunt mierch teba, etc. De zi, atunci bii, spacchi, bii, basarat, squeeze. E cumva problema, are ieșit și atunci, tumsa, amas, vei da o vreodată, tliana, dar am problema, Solipsa disciplina asta, matematică, câte sindicii ele pot să atacă. Deci, tu, Quindar, Tfilish, este problema mea, guarde, sa uțile belia, pe el era suna ca câte se sare micis, coeșa, da, micis se da, parcile bis, șene vlobebi, este din Ivelic și unde am fost, deci, este mișnul nostru strategul, atkile și sada țaris, scoada sa municipalul transport este amaca și rebel cu anzebi, este aris metro, sadulebi, este aris scoat Europei sub peucătanași, magalită Berlin și Covela metro ca să mă țad vuze, aris uzar mazari, mici sa seda, oameni talianti din Raude Nobis, Eva Dobis, în cone, mici seda, parchele bi, sadgele bi, sada sada mi-am gândit localul Doneze, raionis Doneze, cada altineva metro sa angulam de tavu spirate automobili, Aftens parking, automobilista și mi-a dat rezultat că municipalul transportit. Și asta m-am zis, este tip proiect, este ca în hurții eleba, reaulat, am oprit, sunt probleme, sunt rațare, sunt răspuri și este ca în hurții probleme, mi-a rog, nu s-a ciuim vicit romanul, dar tipiri și sunt ca pe olul ubnitan, s-a dat reaulat, din car pe olul uban, s-a cap și deba municipalul transport, am șut hova și metro, și mi-a maximal luat pe ce bitro, ce e în metro, unde e cadavat, gândit ce e în automobili, tic, tava parking, unde e ca nu a văzut cât s-a găza municipalul transportit, imitor avilito tavidan saxobebi, avilito tavidan ik parkingis disconfortiv, pe sadac mi vdivart im teritoriaze, ta realot prost apat mohlinot chveni ga eksploatatsia shkolshi gadaadgileba, tumsa dges aris es sheuzlebeli, imitoro a eset mishnolovan tsertilevshi infrastrukturul es vkat strategiul obyektebtan ar aris parkingis adgilebi titkmis saertot, aga me ar vici metros sadguri romelime, sada chven shegvizlia mividet da автомобиль та паркинде да цагавагзел гза метро тупро შეუძლებელია იმიტომ რომ ძირითადად არის დატვირთული ეს მეტრო სადგურები კომერციული ობიექტებით რომელიც ძირითადად ანუ ავტომობილების ექსპლუატაციის საგნობას ის რაღაცნაირად ბუნებრივია და ის არსებული ინფრასტრუქტურა რაც არის გამოყოფილი პარკინგისთვის ათვისებულია მხოლოდ და მხოლოდ იქ დასაქმებული ადამიანების პერსონალებით და შესაბამისად უკვე ჩვეულებრივი მგზავრისთვის რომელიც იყენებს მეტროს să schiule băsca de adgile bistuies, bistuies este adgile aris și așgudule. Când dan ai germanii să magali timoi panet, magali de drum arse, văz mici este de parking. Am mai mai interesat că cartul este tot igit mega tuari, tuara ideea și mai tuari se spune. Tipul este smeria, orice ai de pus albros, romatul este aris prioritate, dar unda câte este da parkele mici adgile bii, rătcom unda mei mei, dar unde gibi măsro esicos. Tbilisis meriis pier განხორციელებული პროექტი, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს შეიძლება კომერციული დანიშნულების მქონე, ისე იმიტომ ეს პარკები ხო ფასიანი, რა თქმა უნდა და რაღაც თანხას გადაიხდი, ესე არ ყოველ ქვეყანაში. Და რეალურად ეს უნდა იყოს ესე თქო ბიზნესის ერთ-ერთი სახეობა და უბრალოდ თბილისის მერია უნდა შეუქმნას ყველანაირი პირობა და ინტერესება იმ ადამიანებს, ვინც სამას ჩადებს ინვესტიციას და შექმნის ესეთ ინფრასტრუქტურას. Გამოუკოს დამოკიდებითი ტერიტორიები რაღაც გამართავს გადასახადებისგან და რაღაც რადგან ეს არის პრობლემა თბილისისთვის არის გამოწვევა არ არის აუცილებელი თბილისის მერია მააშენოს ეს პარკირების ადგილები რა თქმა უნდა შესაძლებლობა არსებობს იმისა რომ ხელი შეუწყოს და ყველანაირი პირობა შექმნას იმისა რომ ამით დაინტერესდეს კერძო ბიზნესი თუმცა ჩვენ არანაირი ესეთი ინიციატივა თბილისის მერიის მხრიდან არ გვინახია და რეალურად ეს მათთვის ეს პრიორიტეტი რეალურად არის ხოლმე სიტყვების და განცხადებების დონეზე რეალურად კონკრეტული შეთავაზება თუნდაც მეტროს ტერიტორიებზე მაგალითად ნებართვის დართვა და რაღაცა დამატებითი ინფრასტრუქტურის შესაქმნელად განცხადებისგან გათავისუფლება და სხვადასხვა წახალისება იმისთვის რომ დაინტერესება გამოიჩინონ ამ შემთხვევაში იმ პირებმა ვინც არიან კომერციული ინტერესის მატარებლები კონკრეტულ მოსარგებლის ერთ-ერთი ისა რა მნიშვნელოვანი საკითხი არის მიწის ქვეშ გადასასვლელები არის მიწისა და გადასასვლელები რომლებიც დღეს შეშემთხვევაში არის ამორტიზირებული მიწის ქვეშ გადასასვლელები განსაკუთრებით
და რომელიც საჭიროებს რეაბილიტაციას, მოწესრიგებას და აუცილებელია ძალიან ბევრ უბანში, ძალიან ბევრ ქუჩაზე თბილისში დაემატოს მიწისზედა გადასასვლელი, იმიტომ რომ არის ქუჩები, სადაც შუქნიშანი დაახლოებით 800-700 მეტრის განმავლობაში ფაქტიურად არ არის. არის მაგალითად ბაღი, არის სკოლა, ისეთ მნიშვნელოვანი ობიექტები, სადაც ინტენსიურად უწევს გზის საფარის გადაკვეთა ქვეითაც მოსიარულეებს და ამ შემთხვევაში არ არის არც შუქნიშანი, არც მიწისქვეშა გადასასვლელი, არც მიწისზედა გადასასვლელი, რაც აუცილებელია, რომ ეს პრობლემა ყველანაირად მოგვარდეს და ზოგადად არსებული შუქნიშნები, რომლებიც არის მხოლოდ გათვლილი იმისთვის, რომ ისარგებლოს ქვეითაც მოსარგებლემ, შესაძლებელია, რომ ჩანაცვლდეს თუნდაც მიწისქვეშა გადასასვლელით ან მიწისზედა გადასასვლელით. დიახ, თქვენ ახსენეთ ჯარიმა, ანუ რამდენად არის ის, რომ აი ჯარიმა მოაგვარებს პრობლემას მაგალითად და კიდევ ესეთი კითხვა მეთქვა, ანუ გამოსავალს რა შეხედოთ ამაში, რომ მოგვარდეს თქვა ქვეითების პრობლემებით და ბრძოლების პრობლემებით. ანუ ამ შემთხვევაში პირველი რაც აუდიშნე, ნუ ჯარიმა არის ერთ-ერთი ის საშუალება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია და ჩვენ შეგვიძლია ვებრძოლოთ იმ ავტომფლობელებს და იმ ძღოლებს, რომლებიც არიან რეალურად არაკეთის ინდიცელები და სამწუხაროდ ესეთ კატეგორია არსებობს. მაგრამ რეალურად ჩვენ ვერ დაუწყეთ ბრძოლას იმ ადამიანებს, რომელსაც ინფორმაცია არ აქვს. და ძალიან ბევრი თვლის, რომ ზებრა გადასასვლელზე არ უნდა დაუთმოს გზა ქვეითაც მოსაჭიროებს. შესაბამისად ჩვენ უნდა დავიწყოთ ანუ იმ ადამიანების ცნობიერების ამაღლება. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ეს მართვის მოწმობების აღების სისტემიდან და იქ ეს სისტემა თავდაპირველად არის შესაძლებელი და ეს აი გადაცემის საკითხი და თემა არის და რეალურად უკვე ცნობიერების ამაღლების შემდეგ, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად უნდა იყოს შესაძლებელი სანქციები და ჯარიმები, იმიტომ რომ არსებობენ ზოგადად ადამიანის ბუნებაში არსებობს ესეთი რაღაც, რომელიც აძლევს ადამიანს უფლებას არ დაემორჩილოს კანონს და სწორედ ამიტომ არის ყველა ქვეყანაში არსებობს ესეთი კანონმდებლობა, რომელიც შესაბამისი სანქციებით, ჯარიმებით ამ შემთხვევაში აჯარიმებს იმ ადამიანს, რომელიც კანონს არ ემორჩილება და ეს არის ერთ-ერთი პრევენციის გზაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მომავალში ეს აღმოქვის ძალიან ბევრ პრობლემას, ის მძღოლის მეორე და სხვა შემთხვევებში უფრო სხვანაირად შეიძლება მოიქცეს, ვიდრე იქცეოდა გასული თავისი და გამოსავალი, რომ გითხრათ, თქვათ, აი რომ მოგვარდეს ეს შევა მოკლედ. Ну, მოკლედ ამაზე საუბარი ცოტა რთულია, ანუ როგორც აღნიშნა, კომპლექსურად უნდა ერთი რო პარკირების სისტემა თუ არ მოგვარდა, მუდმივად იქნება ქვეითების პრობლემა, იმიტომ რომ ავტომობილების პარკირება ხდება ქვეითებისთვის განკუთვნილ ტერიტორიაზე, ტროტუარებზე და სხვა ადგილებზე. მეორე, აუცილებელია ზოგადად ცნობიერების ამაღლება, როგორც ქვეითებისთვის, ასევე მცხოვრებისთვის, რომ რეალურად რა უფლება აქვს ქვეითს და რა უფლება აქვს მცხოვრს. შე შემთხვევაში როგორც ქვეითი, რომელიც არანდოს არ ყოფილა მძღოლი, სწორედ ისინი არიან, რომლებიც არღვევენ, თვითონ ქვეითი არღვევს მოძრაობის წესებს, გადადის ისეთ უბნებზე, ისეთ ქუჩებზე, სადაც გადასვლა კატეგორიულად აკრძალული და ხშირად წარმოიქმნება ავტოსაგზაო შემთხვევა. ამას ხო შემთხვევაში აკეთებს ის ადამიანი, რომელიც არანდოს არ ყოფილა მძღოლი და მას გათვითცნობიერებული არ აქვს ის თუ რა საფრთხის შემცველი შეიძლება იყოს იმ ტერიტორიაზე გზის გადაკვეთა, სადაც ნებადართული არ არის ქვეითისთვის. ეს უნდა ეწეოდეს სკოლის ასაკიდანვე, ანუ საგანმანათლებლო მიმართულებით სკოლიდანვე, ასევე საუნივერსიტეტო დონეზე და ზოგადად საინფორმაციო კამპანიების დონეზე ხელისუფლებისთვის უნდა იყოს პრიორიტეტი. ტელევიზიაში თუ იქნება ესეთი ის გამოსვლები, მაგრამ მე მგონი კარგი იქნება. რა თქმა უნდა, ანუ სამწუხაროდ ხო დღეს, ანუ იმდენად საინტერესო ერთი სკოლა, იმდენად კომერციულადაც მონგებიანი, იმდენად უსაფრთხოების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი საკითხი არის საავტომობილო ტრანსპორტი, რომ ნებისმიერ ქვეყანაში შეგვიძლია ნებისმიერ განუვითარებელი, განვითარებული ქვეყანა ავიღოთ, არსებობს სატელევიზიო გადაცემები უმცირეს შემთხვევაში და უმრავლეს შემთხვევაში სატელევიზიო არხები, რომლებიც თავიდან ბოლომდე არის განკუთვნილი სამ საავტომობილო ზოგადად ინდუსტრიაზე, საავტომობილო სისტემაზე, მოძრაობის უსაფრთხოებაზე და მუდმივად ხდება საზოგადოების ინფორმირებულობა ამ მიმართულებით. საქართველოში სამწუხაროდ არც ერთი გადაცემაც კი არ აქვს ელემენტარული, განსაკუთრებით თქვენი სახით და სხვადასხვა გადაცემების სახით, თუ ამას თემებად დავაწყობთ ხოლმე, მხოლოდ ამით შემოვიფარდებით, რაც არის ძალიან ცირე იმისთვის, რომ ჩვენ საზოგადოების ცნობიერება ავამაროთ. კარგი, დიდი მადლობა გადაცემაში მოგზანებისთვის, თავისუფლად დაუბრუნდებით ისევ ამ საკითხს. კარგი, გწანდებოდეთ, ნახვამდის.
Thank you.